Ekspertebi ganakhlebuli mtavrobis 4 punktiani gegmis ekonomikur natsils ekhmaurebian. Mati tkmit dagegmili ghonisziebebis sashualebit laris kursis dastabilureba da ekonomikuri zrdis machveneblis gaumjobeseba kholod droebit ikneba shesadzlebeli. Ekspertebi ariziareben mtavrobis gegmebs dedolarizatsiastan dakavshirebit. Mati ganchadebit magali ekonomikuri zrdisa da stabiluri gatsvleti kursis gareshe dedolarizatsiis protsesis khelovnurat dachkareba sheudzlebelia. Pirlorikshi unda tkvat ro dgesdgeobis ekonomi dabali ekonomikuri zrdis არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამო დოლარიზაციის შემცირება ვერ ხერხდება, თუ არ გვექნება მაღალი ეკონომიკური ზრდა, თუ არ გვექნება უფრო მეტად სტაბილური გასვლითი კურსი, აქ საუბარი ზედმეტია, რომ ჩვენ მოახდინოთ დოლარიზაციის შემცირება. თან თუ სეზონურ ფაქტორს გავითვალისწინებთ, ვიცით, რომ ეხა ზამთრის პერიოდში ყოველთვის არის მოლოდინი, რომ გასვლითი კურსი გაუფასურდება, ზაფხულის პერიოდში შედარებით ნაკლებად არის აღნიშნული მოლოდინი, ამიტომ ეს განაპირობებს კურსის უფრო მეტად მერყეობას. მთავრობის მიერ დაანონსებული პუნქტები ცხადია ემსახურება ლარის დასტაბილურებას, თუმცა ყველა ეს პუნქტი მიმართულია მოკლევადიან პერიოდზე და უფრო გრძელვადიან პერიოდებზე უნდა იყოს გათვლილი და სამუშაოები უნდა გატარდეს იგითკე, რომ განვითარდეს ქვეყნის ეკონომიკა, ეს მთლიანი შიდა პროდუქტის დაგვა საკმაოდ დაბალი, ცხადია ამ პრობლემებზე უნდა გაკეთდეს აქცენტი და რაც რა თქმა უნდა შემდეგში პოზიტიური ნაბიჯები იქნება ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისათვის.